Интерфейси. Сопо Годуазис, съавтор рубрика. Ილამ შვიდობისამ, მეგობრებო, მოგესალმებით ალღიდან FM 102.4 დიახ რუბრიკა ინტერფეისი დაიწყო პროგრამა პიკისათის პირდაპირ ეთერში და ჩვენ დღეს ორ საინტერესო თემაზე გავამახვილებთ ყურადღებას, მათ შორის პირველი გახლავთ 112-ის მობილური აპლიკაცია, რადგან გადაწყვეტეთ ამ თემაზე ყურადღების შეჩერება. ცოტა ხნის წინ სოციალურ ქსელში ერთ-ერთმა მომხმარებელმა Facebook-ზე გამოქვეყნა სტატუსი იმის შესახებ, თუ როგორ ძალიან მოსწონს მას 112-ის სატელეფონო აპლიკაცია და ხაზგასმით აღნიშნა ნას რომ ძალიან კარგი იქნება, თუ კი ეს აპლიკაცია განსაკუთრებით მოზარდებს ბავშვებს ექნება თავიანთ ტელეფონებში, იმისთვის რომ რაიმე რთული ვითარების დროს შეძლონ მისი გამოყენება. და სხვათა შორის, როდესაც ჩავყევი ამ სტატუსის თანმხლებ კომენტარებს, აღმოვაჩინე რომ მოქალაქეების ძალიან დიდმა ნაწილმა არ იცოდა ასეთი აპლიკაციის არსებობის შესახებ, მიუხედავად იმისა რომ წელიწადზე მეტია უკვე იგი რაც ფუნქციონირებს და ძალიან წარმატებითაც გამოიყენება და იმისთვის რომ ჩვენს მენელებს შორისაც თუ კი არიან ადამიანები, რომლებიც არ ფლობენ ინფორმაციას ამ შესანიშნავი ტექნოლოგიის ორი საშუალების შესახებ მივაწოდოთ ინფორმაცია და ახლა ჩვენთან სატელეფონო ხაზზე გახლავთ 112 საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი სალომე გელუტაშვილი, რომელთან ერთადაც ვისაუბრებ სწორედ ამ აპლიკაციის შესახებ. სალომე, დილამშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებით ქვენს მსმენელს და სრულიად საქართველოს მშვიდობიან დღეს ვუსურვებ. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, რომ დაინტერესდით ამ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი თემით. კი ბატონო, მადლობა თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის, სალომე, და მოდით ვისაუბროთ ამ აპლიკაციის შესახებ. რამ განაპირობა მისი შექმნის აუცილებლობა? ეს იყო სხვა ქვეყნების გამოცდილების გაზიარება, თუ თანამედროვე ტექნოლოგიებისთვის ფეხისაცმობა? პრინციპში ალბათ ეს ორი არც გამორიცხავს ერთმანეთს. კი, მართალი ვგანდებით. მოგახსენებთ, ზოგადად ჩვენთვის 112-ისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეულ მოქალაქეს შეეძლოს 112-თან სწრაფი დაკავშირება, იმიტომ რომ მოგახსენებათ, 112-ის ჭირდება მოქალაქეს მაშინ, როდესაც მისთვის წამები გადამწყვეტია. ამიტომ ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება არის ჩვენთვის, რომ უზრუნველყოთ დაკავშირების არხების მრავალფეროვნება. სწორედ ამიტომ 2018 წლის თებერვალში 112-მა მოქალაქეებს ინოვაციური და თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული სერვისი მობილური აპლიკაცია შესთავაზა და მისი მთავარი უპირატესობა, მინდა რომ ხაზი გავუსვა, არის სწორედ ადგილმდებარეობის დაუყოვნებლივ განსაზღვრა. რაც შეეხება გამოცდილებას ევროპის თითქმის ყველა ქვეყანა სარწმუნოს აპლიკაციით, მაგრამ ისინი შინაარსით და ფუნქციებით მაინც განსხვავდება ერთმანეთისგან და მათ შორის საქართველოს 112-ის მობილური აპლიკაციისგანაც განსხვავდებიან. კი ბატონო, თუ შეიძლება სალომე მსმენელს ვუთხრათ, საიდან არის შესაძლებელი აპლიკაციის გადმოწერა და რომელ პლატფორმებზე მუშაობს, რადგანაც მობილურ ტელეფონებზეა საუბარი? კი ბატონო, აპლიკაციას გააჩნია iOS-სა და Android-ის პლატფორმების ხარდაჭერა და შესაბამისად Android-ის საოპერაციო სისტემაზე მომუშავე ტელეფონებისთვის ხელმისაწვდომი აპლიკაციის გადმოწერა Google Play Store-დან, ხოლო iOS-ის შემთხვევაში App Store-დან. და ორივე შემთხვევაში საძიებო სისტემაში აპლიკაცია განთავსებულია სახელით 112 ჯოსია. კი ბატონო. შეუძლია ყველამ გადმოწეროს თავის smartphone-ში ეს მნიშვნელოვანი ესე იგი აპლიკაცია. დიახ, სალომე, აი ჩვენი საუბრის პარალელურად ჩემი თანაწამყვანი ნიკა მეხმარება ახლა ამ აპლიკაციის ფუნქციების უკეთ გარკვევაში. მან სულ რამდენიმე წამი დასჭირდა იმისთვის, რომ გადმოეწერა ეს აპლიკაცია თავის ტელეფონში და მოდი ახლა ნელ-ნელა ნიკაც გაივლის პროცედურებს და თანდათან ამ ყველაფერს ჩვენ მოუყვებით, მაგრამ სმენელსაც ვუთხრათ, როგორ მუშაობს ეს აპლიკაცია, რა ფუნქციები გააჩნია მას? კი ბატონო, მოგახსენებთ, პირველ რიგში მინდა რომ აღვნიშნო, რომ აპლიკაცია არამხოლოდ ქართულ ენაზე, არამედ ინგლისურ და რუსულ ენებზეც არის ხელმისაწვდომი. სამეთ გარდა მას გააჩნია ძალიან მნიშვნელოვანი სამი ფუნქცია. მინდა დავიწყო SOS ჩუმი განკაშის სიგნალის ფუნქციით. ეს გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ხშირად შეიძლება თითოეული ჩვენგანი აღმოჩნდეს სიტუაციაში, როდესაც ვერ ვახერხებ საუბარს. გვაქვს ძალიან ცოტა დრო, გვჭირდება სასწრაფოდ გადაუდებელი დახმარება და ამ შემთხვევაში ჩვენ smartphone-ში თუ არის GPS სერვისი გააქტიურებული, ხილვაგზე ერთი ჩიპის დაჭერით ცენტრში 112-ის ოპერატორთან გაიგზავნება ადგილმდებარეობის განსაცვლელი კოორდინატები. ეს იგი ეგრევე წამებში წამოა ჩვენთან საპატრულო პოლიცია დასახმარებლად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია, განსაკუთრებით თუაცეთ სიტუაციაში, როდესაც ვარ დარჩვის მომწრე, ყაჩაღობის, ოჯახში დაავადების დროს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ფუნქცია. მეორე ფუნქცია რაც არის, ეს არის მიმოწერა, ჩატის ფუნქცია, მოკლე ტექსტური შეტყობინების გაგზავნა ოპერატორთან 112-ში და აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ვერ ვახერხებ საუბარს. ეს შეიძლება იგივე სიტუაცია იყოს და უშუალოდ ჩაღობის მომწრე ვიყოთ, ვარ სიტუაციაში, სადაც ხმის ამოღებას ვერ ვახერხებთ და ძალიან სწრაფად ჭირდება დახმარება და ან შეიძლება 112-ს იმიტომ უკავშირდებით, რომ ხმა გვაქვს დაკარგული. თუნდაც
შესაძლებელია ესეც იყოს და ვერ საუბრობ. ხო, ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიმოწერა განვახორციელოთ ოპერატორთან, ან მიიწეს რა საჭიროება გვაქვს, რატომ გჭირდება დახმარება და ახაც ღილოსეთითის დაჭერით, ანუ ავტომატურად გაიგზავნება ჩვენი ადგილმდებარეობის კოორდინატები და შესაბამისად დროს არ დავკარგავთ მის სამართლის დაზუსტებაში. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ რეგიონში ვართ, რომ ქალაქში ვართ, ანუ ამაში დროს არ დავკარგავთ და ჩვენთან წამო შესაბამისი სამსახური დასახმარებლად ძალიან სწრაფად. ხო, რაც საინტერესო არის, სანამე სამ ფუნქციაზე გადავალთ, დაუბრუნდები აი SOS გამოძახების, SOS გამოძახების ფუნქციას 112-ში ყველას დაგვირეკავს და იქ გარკვეული კითხვები არსებობს, რაზეც პასუხის გაცემის შემდეგ უკვე ინფორმაციას იღებს ჯგუფი და შემდეგ მოდის გამოძახებაზე. ამ შემთხვევაში ეს ასე არ ხდება, ხო? უბრალოდ ხელს აჭერ და იმ ლოკაციაზე, სადაც დაფიქსირებული ხარ, მოდის ჯგუფი. ამებში გამოდის საპატრულო პოლიცია. დაუშვეთ, თუ საპატრულო პოლიცია დაადგენს, რომ აქ მოქალაქეს სხვა საჭიროებები აქვს, ხოლმე გამოიძახებს შესაბამის ბრიგადას. თუ საპატრულო პოლიცია ჯგუფებში ახერხებს და მოქალაქეს ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ პატრულირებენ მთელი საქართველოს მასშტაბით 24 საათის განმავლობაში, შესაბამისად მათთან სოციალური საჭირო მაშინვე გაემართება საპატრულო პოლიცია დასახმარებლად. კი ბატონო, და რა შეიძლება? საუბრის ბოლოს აუცილებლად უნდა ვიკითხოთ, რადგან ასეთი ფუნქცია არის, ისევ SOS ფუნქციას უბრუნდები, ამ აპლიკაციით მომხმარებელმა რომ ბოროტად არის არგებლოს, არის თუ არა რაიმე მექანიზმი. ბატონო, მე სანამ ამაზე გადავალ, 2.5 წუთი რომ მესამე ფუნქცია გეძახოთ, რაც განხორციელება 112-ში. და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ახაც უბრუნდებით იმ სამართის მხრივ დროის დაზოკვას. ანუ თუ მობილური აპლიკაციით განვახორციელებს SOS 112-ში, ამ შემთხვევაში ოპერატორი შეტევს ჩვენს ლოკაციაზე GPS-ის გააქტიურებული გვაქვს და მაშინვე მოდის დახმარება. ახაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის დროის დაზოკვა და ის რომ მოქალაქეებმა ოპერატიულად და ძალიან სწრაფად მიიღონ დახმარება. ხო, ალბათ ეს არის მთავარი განმასხვავებელი ჩვეულებრივი სატელეფონო ზარისგან, ხო? კი ბატონო, მაგალითად, მობილური აპლიკაციის მთავარი უპირატესობა გახლავთ სწორედ ის, რომ ადგილმდებარეობა დავადგინოთ სწრაფად და მოქალაქეებმა რაც შეიძლება მაქსიმალურად ოპერატიულად მიიღონ დახმარება. რაც შეეხება თქვენს კითხვას, რა თქმა უნდა, არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც არამიზნებრივად უკავშირდებიან მოქალაქეები 112 სამწუხაროდ, მაგრამ ამისთვის არსებობს კანონი. და არამიზნებრივი გამოძახება კაცრად იქცევა და ისჯება კანონით, ამიტომ ყოველთვის უწერით, რომ არასდროს შემთხვევაში 112-ში არამიზნებრივად არ განახორციელონ ზარი, არ გამოიყენონ მობილური აპლიკაცია არამიზნებრივად და მოკლედ გასაგებია. გასასწრაფო ჩვენ. ძალიან დიდი მადლობა სალომე გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ სამსახურს ამ შესაძლებლობისთვის, რომ გვაქვს დროულად დაკავშირების საშუალება 112-თან. მე მსმენელ შევახსენებ, რომ სალომე გელუტაშვილი გახლავთ ხაზე, 112 საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი. აი ჩვენ დავწმუნდით მედანიკა, რომ სულ რამდენიმე წამში არის შესაძლებელი მობილური აპლიკაციის გადმოწერა, მაშინ შემდეგ რაც გაიგოთ რეგისტრაციას თქვენი ტელეფონის ნომრის მიხედვით. რეგისტრაცია ძალიან მარტივია, იმიტომ რომ სულ ორი საფეხური არის, ერთი ტელეფონის ნომრის დაფიქსირება და მეორე ამ ნომერზე მოვა SMS-ი, რომელიც უნდა შეიყვანოთ შესაბამის ველში და დასრულებულია ამით რეგისტრაცია. კი ბატონო, აირჩევთ ენას, მიუთითებთ GPS-ის უბრალოდ გააქტიურებთ ღილაკს, რაც თქვენს ადგილმდებარეობას განსაზღვრავს და დანარჩენი უკვე იმ ღილაკების გამოყენებაზეა დამოკიდებული, რომელსაც ეს აპლიკაცია გთავაზობთ. ინტერფეისი. Сопо Годуадзис, საავტორო რუბრიკა. თანამედროვე ტექნოლოგიები, ჭკვიანი მოწყობილობები, ინოვაციური პროექტები, მომავლის პროფესიები. იგრძენი შენი საუგუნის მაგის ცემა. Biggie Search. Biggie Search.